Sintiakou Kenshi, Balaji Alexandre, Matumi, Ruchu Kenshi, Tsiklaw, Emika, Menishi. Ალექსანდრე ბალაძე ბათუმი წითელი ფორმით და ლურჯი ფორმით ლუკა ციგნაოვი თბილისი. Ცოტა უფრო მაღალია ბათუმელი, რაღაც შორი ან საშუალო დისტანციიდან ცდილობს ახლობლად გამოვინარ შესულა. აი ხა ციკლავის ორი დარტყმა შედეგიანი იყო მარცხენა მარჯვენა. პირველ რაუნდის მეორე წუთია უკვე საცალად დასრულდება. კიდევ ერთხელ ზუსტი იყო მიაჩნინა მარჯვენა ციკლავმა და შემდეგ მსაჯმა გაუხსნა ათვლა დაუწყო. ლოკდაუნში აღმოჩნდა მოკლედ ალექსანდრე ბალაძე. Первый раунд из Тасас. Never roundy. Balaze ciklavu. Pirl roundchi, nogdaunchi ipo Balaze. მეორე რაუნდში გასილებით უფრო ყოჩაღად გამოიყურება ბალაძე. ხო, რა ის მონაკვეთი მან თავის ასარგებლოდ დაასრულა. თუმცა ბოლოს მაინც გაუჩნდა ციკლაურისგან. აი ესე თითქოს ყოჩაღად დაიწყო პირველი რაუნდიც, მეორე რაუნდიც თითქოს თანაბარი ბრძოლა იყო, მაგრამ ორივე რაუნდის ბრძოლოს თითოს მისე ძლიერი დარტყმა ბალაძეს გაეპარა და ორჯერ მოხვდა ნოკდაუნში. უბრალოდ სტენდინგ კაუნტში, ასე ვთქვათ. იქა დაჭირდა ექიმის დახმარება. მეორე რაუნდი მალე დასრულდება. დასრულდა კიდეც. ხო, აი დასრულებამდე რამდენიმე 10 წამით ადრე გაუშავო ვიჯერ.
თეთრი მძლავრი დასმა, რაც რა თქმა უნდა საგრძნობ უპირატესობას აძლევს ციკლოს. იმიტომ თანაბარი რაუნდი იყო აქ, რა თქმა უნდა ნოკდაუნი გადაწყვეტს რაუნდის ბედს და უნდა ვივარაუდოთ, რომ ხუთივე მსაჯთან ორივე რაუნდი ციკლოს მოგებული აქ. Aleksandre Baladze, Luka Ciglaou. Bak, eğer titkos ütevs Baladze, mağar az ütevs. Ütevs Luka Ciglaou. Minimum mekhamda mshveniebi marsxena aperkoti. Ki gaushva ciklaumats, ratkmaunda, magram. Ai khabaladze shovizlievi datkma, shemdeg erti ciklauris. Ho, no eshe traditsionuli bolo. Kidev erti knockdowni. Ну, а раз сейчас вы, раз фонда там ориентация დაკარგა, ფილად ხდები. О, Александр Баладзем და მოკლედ ფინალი აქ იქნება, ასეთი 70 კილოში, შალვა მიგრეული რუსთავი და ლუკა ციგლაუი თბილისი. Дальше сами წონთი კატეგორია. 75 კილო, შემდეგი წვილი მათე სხილაძე ზესტაფონი და გიორგი მციფურიძე. კასპი. მეორე წვილი აქ არის 75 კილოში, საბა ნებაძე, ახალციხე და რომეო გერენიძე ქუთაის. Первый магия, шахарашвили.